გადამდგარ პრემიერს კიდევ რამდენიმე ადამიანი მიხვა. ქართული ოცნებიდან წავიდნენ მაჟორიტარები შიდა ქართლიდან, სამეგრელოდან და მცხეთა-მთიანეთიდან. პრემიერის მრჩეველი ეკონომიკის საკითხებში, ასევე მისივე აპარატის უფროსის მოადგილე და ბიზნეს ომბუდსმენი. მართველი პარტია უკვე ყოფილ წევრებს ურჩევს გუნდზე უარის თქმის ფონზე. ამ გუნდის პირობებში მოპოვებული მხარდაჭერაც გადაამოწმონ და მაჟორიტარულ ოლქებში ძალები ამჯერად დამოუკიდებლად მოსინჯონ. Кахариас ექვსეული პარლამენტში რჩება და იმ გუნდთან ოპონირებას გეგმავს, რომელსაც ჯერ კიდევ დღეს დილით თავადაც წარმოადგენდნენ. Ქართული ოცნებიდან წასულები პოლიტიკურ ცხოვრებას უფრაქციოდ გააგრძელებენ და ნინო არღვლიანი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, როგორია წასულების გეგმა და დარჩენილების პროგნოზი? Леван, ქართული ოცნებიდან წასული გიორგი გახარიას ექვსეული ყოფილი პრემიერთან ერთად პარტიის მშენებლობას იწყებს და თვითმართველობის არჩევნებისთვის სტარტს ოფიციალურად იღებს. Როდის იქნება ახალი პარტია, ეს დღეს არ თქმულა, თუმცა ითქვა, რომ გეგმები ამბიციურია. Ახალი ოპოზიციონერები რადიკალიზებული პოლიტიკური ველის დასრულებას აანონსებენ და გამოწვევებზე საკუთარ ხედვებს მოგვიანებით გვირდებიან. Წასულების გეგმები ცნობილია და ცნობილია დარჩენილების შეფასება. Მართველი გუნდის პოლიტიკური ლიდერები ამბობენ, რომ გაექცე პასუხისმგებლობას, პასუხისმგებლიანი პოლიტიკოსისთვის შეუფერებელია. Ქართული ოცნებიდან წასულ გიორგი გახარიას ქართული ოცნებიდან თანაგუნდელებიც მიჰყავს. ხოჯევანიშვილი, ლილუაშვილი, კერესელიძე, მოწერელია, ბუჩუკური და დაოშვილი. ეს პარლამენტში ყოფილი პრემიერის გუნდია. გახარიას ექვსეულს აღარ მოსწონს მართველი გუნდის პოლიტიკა. გიორგი გახარიასთან ერთად ერთობლივი გადაწყვეტილებით გადავდივართ პარტიის მშენებლობის ახალ ეტაპზე და ახალ ფაზაზე. ჩვენი ქვეყანა დღეს სერიოზული გამოწვევების წინაშე დგას. მოქალაქეებს უწევთ ყოველდღიურ რეჟიმში გამკლავება ისეთი პრობლემების წინაშე, როგორიც არის პანდემია, ეკონომიკური კრიზისი, უმუშევრობა, სიდუხჭირე. Да, эти проблемы, которые რომელიც ჩვენს მოქალაქეებს და მოსახლეობას აინტერესებს და არა ის დაუსრულებელი პოლიტიკური პარტიების დაპირისპირება და კინკლაობა. Ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ყველაზე მწვავე პრობლემა ჩვენი ქვეყნის არის ოკუპაცია. Პანდემიიდან, ეკონომიკური კრიზისიდან გამომდინარე ჩვენი დევნილი მოსახლეობის მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმდება შესაბამისად ჩვენი ამოცანა არის ამ ადამიანებზე განსაკუთრებული ზრუნვა. Ჩვენ გიორგი გახარიას გუნდის წევრები ტოვებთ პარტია ქართულ ოცნებას. აქტიურად ვიქნები ჩართული როგორც რეგიონალური მიმართულებით, ასევე განსაკუთრებით მაღალმთიანი რეგიონების განვითარების საქმეში. Политикури гемовнебис гарда ექვსმა депутатма парламентში ადგილი შეიცვალა. Политикур აქტიურობა ახლა ოპოზიციისთვის განკუთვნილი სავარძლიდან აპირებენ. Ვიდრე ახალი სტატუსით ხელისუფლების კრიტიკას დაიწყებენ, პასუხისგებლობას მიღწევებზეც და შეცდომებზეც ინაწილებენ. Რა იყო შეცდომა და სად არის მათი წილი პასუხისმგებლობა? Ახალი ოპოზიციონერები დღეს ვრცელი განმარტებებისთვის მზად არიყვნენ. Შეცდომა არ არის ის, რომ დღეს საზოგადოება და პოლიტიკური სპექტრი არის სრულად რადიკალიზებული. შეცდომები იყო. Მაგალითად ის, რომ დღეს ჩვენ გვაქვს საკმაოდ სუსტი სახელმწიფო ინტერესები, დღეს კიდევ საუბრობთ კორუფციაზე, ნეპოტიზმზე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ის, რაზეც მათ შორის ჩვენ, როდესაც ვიყავით ამ პოლიტიკური პარტიის, ესე ვთქვათ, წევრები, ვიზიარებთ ამ პასუხისმგებლობას და ვუსწორებთ ამ პრობლემებს თვალს. დღეს ჩვენ უკვე გვჯერა, რომ რადიკალიზაციის ის ხარისხი, რომელიც ქვეყანაში არსებობს და ის რეალური პრობლემები, რომელიც ჩვენს მოსახლეობას აქვს, მოითხოვს აბსოლუტურად სხვა გადაწყვეტებს, სხვა ხედვებს და სხვა მიდგომებს. Партиიდან 6 депутатის სასვლას პირველი კანონმდებელი გამოეხმაურა. არჩილ თალაკვაძისთვის გადაწყვეტილება არათანმიმდევრულია და იმის დასტურია, რომ ყოფილი თანაგუნდელები იმ პასუხისგებლობას გაექცნენ, რაზეც პასუხისმგებლები თავადაც იყვნენ. პირველი კანონმდებელი ფიქრობს, რომ ყოფილი პრემიერიც და მისი ახალი გუნდიც მხოლოდ პირადი ინტერესებით ხელმძღვანელობს. Ცირცხვილია, როდესაც შენს საერთო პასუხისგებლობას ტოვებ
гади харакедан, да сауброб зустат им проблемебзе, ромазе шензгак исреба, пасухиске влоба, да шензгак свалде булебаром, амис мосагуареблат имушао. Георги Гахариам, им хемзванелап, ирады интересебит, машиноиса сиртад мушао байго, хвелазе сачиро, чен мандатова гунди, шемдек имисма мегобрема датове сапарламенто управлесе. Матицинасар шемат обинес, тауис кадецкоти лебастан. Дакавширебит, серти, неоре рачехеба Георги Гахариас та мастан конкуренциас, ак дзиритадат. Там, когда были хемба имазе тура партия шекнис, райк вини хемба мис гунчи дара политикур платформа сайрчевен. Исини, ман рогорц гитхар арсебус залем беври китхода. Ам китхобзе пасухеби икнеба. Гасацеми, меорес хрив, пикроп, упрометисанервило, оппозиция секнеба, ромац уаритхва, ром копили оппозиция парламентчи, айрчия куча, политика шиасехтеба, ролисас оппозиция каргавс тавис адгилс, ам адгилс аутсоба тикавепс. Схва, внахот икнеба Туара С. Георги Гахария. 80 депутатидан 6-ი წასვლა საპარლამენტო უმრავლესობას საფრთხეს არ უქმნის. Ამას ამბობენ ოცნების სხვა წევრები, რომლებიც ყოფილ კოლეგებს გადაწყვეტილებას უწუნებენ და პასუხობენ, რომ მათი რიგებიდან ოპოზიციის რიგები ვეღარ შეივსება. Მე ვერ ხედავ ვინმეს ისეც, ვინაც შეიძლება კიდევ დატოვოს უმრავლესობის რიგები. Ფაქტია, რომ უმრავლესობის არსებობას არანაირი პრობლემა არ ექნება. Სიმტკიცე, გუნდის ერთგულება, სახელმწიფოებრივი მიდგომა და საზოგადოების ინტერესებზე ორიენტირებული გადაწყვეტილების მიღება, რომელიც ჭირდება დღეს ჩვენ ქვეყანას, რომლის გარშემოც ქართული ოცნების გუნდი არის გაერთიანებული. ზოგს შეუძლია ამ პრინციპების ერთგულება, ზოგს პოლიტიკაში შეიძლება ეს ვერ შეეძლოს. ეს არის მათი არჩევანი. ოცნებიდან გასულ დეპუტატებს სავარაუდოდ მალე საპარლამენტო თანამდებობების დატოვებაც მოუწევთ. პარლამენტში საქმიანობას კი უფრაქციო კანონმდებლების სტატუსით გააგრძელებენ. მათ ჯერ ფრაქციისთვის საჭირო 7 დეპუტატი არ ხავთ, თუმცა ელიან, რომ მართველი გუნდის რიგებიდან მათი რაოდენობა მოიმატებს. Оцнебиден წასული 6 депутатидан 3 мажоритария. Маттан დაკავშირებით მართველი გუნდის წევრების ნაწილმა სოციალურ ქსელში დაწერა, ნაწილმა კი მედიასთან განაცხადა, რომ ოპოზიციაში გადანაცვლებული მაჟორიტარები პარლამენტში ქართული ოცნების მხარდამჭერების დახმარებით მოხდნენ და ახლა როცა ოცნებას ტოვებენ, არ იქნებოდა ცუდი, თუ თვითმართველობის არჩევნების პარალელურად საკუთარ რეიტინგებს ხელახლა გაზომავენ. Ამ საკითხზე დღეს მოვისმინეთ განცხადებებით, პასუხებით და შეფასებებით. Самцохарот картул политикаши чуен аргуакс гамоцдилеба, роდესაც стовებენ партияс татовон сапарламенто мандатиц, რაც ნამდვილად სამართლიანი და ღირსეული ნაბიჯი იქნებოდა. Საქართველოს პარლამენტი და კანონმდებლობა მათ არ უზღუდავთ, ამ შემთხვევაში ცხადია, რომ დატოვონ საპარლამენტო მანდატი. Მე ვფიქრობ, რომ ეს იქნებოდა ამ შემთხვევაში მორალურად სწორი ნაბიჯი, რომელიც დაეფუძნებოდა სამართლიანობის პრინციპს, ვინაიდან ეს იქნებოდა ცხადი გამოწვევა, ჩანსაღი კონკურენციის, რაც იქნებოდა კარგი. Დიმიტრი სამხარის განცხადებასთან დაკავშირებით ის ამბობს, რომ მანდატები უნდა დატოვოს და ეს გასამოცხადო რეიტინგი. არ მგონია, რომ არ დარწმუნებული ვარ, რომ მსგავსი გაზომვები და კვლევების ჩატარება მათთვის სასარგებლო იყოს. Მე მესმის მართველი გუნდის განწყობები და მათი მიზანი, რომ მოახდინონ მაქსიმალურად მარგინალიზაცია ამ პოლიტიკური გუნდის, გახარიას პოლიტიკური გუნდის და შესაბამისად ხეს განცხადებები. ისინი ყველა მხრიდან, როგორც ოპოზიცია, ასევე ოპოზიცია ეცდება ჩვენს მარგინალიზაციას. გიორგი გახარიას რეიტინგი კიდევ უფრო მეტად გაიზარდა, რაც მან დატოვა მეს და მთელ საზოგადოებასაც ეს ძალიან გვაინტერესებს, რა შეცდომებზეა კონკრეტულად საუბარი. იყო ამ შეცდომებში დამნაშავე მხარე, ასე ვთქვათ, როგორ ესახება ამ შეცდომების გამოსწორება, იმიტომ რომ მოქმედ პრემიერ-მინისტრს და მოქმედ მინისტრთა კაბინეტს საკმაოდ მძიმე მემკვიდრეობა ერგო წინამორბედისაგან და ამიტომ ეს საკითხი ძალიან აქტუალურია. რომ მათ ხმა მისცეს კონკრეტული მაჟორიტარული უბნის ამომრჩევლებმა, ძირითადად ბიძინა ივანიშვილისა და ქართული ოცნების ავტორიტეტის ხარჯზე. Да, შეიძლება ეს ამომრჩეველი და ეს ელექტორატი დღეს იმედგაცრუებულიც იყოს და მოტყუებული გაკვეულწილად. Როცა პოლიტიკური პარტიიდან გადიხარ, ყოფილი გუბერნატორი, მოქმედი მაჟორიტარი და გახ პრეტენზია, რომ ხალხს მოусმინო, ყველაზე ლოგიკური იქნება მათ დატოვონ ამ სამ საარჩევნო ოლქში მანდატები. კანონმდებლობა იძლევა საშუალებას, რომ ისინი ახლა უახლოეს მომარცხით 5 ივლისამდე დატოვებენ მაჟორიტარის მანდატს, რომ ეს არჩევნები ჩატარდეს ოქტომბერში თვითმმართველობის არჩევნებთან ერთად. ეს იქნება შანსი მათთვისაც,
ქართული ოცნებისთვისაც და რაც ყველაზე მთავარია კიდევ ერთხელ ოპოზიციისთვისაც რომ გავიგოთ მინიმუმ ამ სამ სამსეურნოულში რას ფიქრობს ხალხი, ხალხი რომელსაც თურმე აღმოჩნდა რომ დღეს უნდა მოუსვინონ. Როგორც მაყურებელმა მოისმინა სამომავლო გეგმებზე და კონკრეტულ პროგრამაზე გიორგი გახარიას გუნდის წევრებისგან დღეს კონკრეტიკა არ ყოფილა, თუმცა ცალსახად ითქვა, რომ ახალი ოპოზიცია რადიკალურ პარტიებთან თანამშრომლობას არ აპირებს, რადგან ამ პარტიების მსგავსად ისინი არ ფიქრობენ, რომ ნიკა მელია პოლიტიკური პატიმარია. Მადლობა ნინო, ნინო არღულიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.